Kogobrugu, Christian literaturasi ciągłops, asety ten, sasauli bida nisza. Kalmarte bachte barari sasauli, barari nisza. Krikon noseli, basili tidi, iwani okropiri, saube benamisze zachedaranden dac maksus. I tara augustine sasauli sukoni, polosłe woda stura. Sasauli aris odesac, krikon noseli mops. Punebistwisebata kanonebi itsuleba. Kholo nishi aris, odesac es kanonebi arisloba, ione okroperi da basili tidi meutiteben. Magram ragatsa moulena, ragats bunebrivi moulena ashkarat moutiteb sakto khelze. Ai magalitat vtkvat sitkvaze vtkvat kho kakhlis khovrebashi tsaris kho mitsizura da zogadats mashi aris sakuya. Istoriul matianeshi aris rom mitsizura es ragats risqva tvtis risqva da risqva me mititebuli, no dges tavis tavatsqadia mokhilike progresuri teologebi amas dasimian da ubrod bunebrivi moulenas miaghte tavis tavatsqadia bunebrivi moulena magam ამ ბუნებრივ მოვლენაში საფრთხე დიშილ დავინახო და მითითება დავინახო, ამაში მწუდი და მიუღებელი არაფერია. ყოველ შემთხვევაში რელიგიური აზრებას არ გაურბის და ქილიკისაგან თავს უძავს და ყურადღებას ვაქცევთ რას? ამ გრიგონოსელის მიხედვით, ესე იგი, სასწაული რა არის, ოდესაც ბუნების თვისებები იცვლება. Ოდი ნახოთ რა არის ბუნების თვისებები იცვლება. ნახეთ, ამას თავის თავაცხადია შემდეგ ლექციაზე ვისაუბრებ, უბრალოდ მაგალითისთვის მინდა მოვიტანო. აი, პირველი საჭირო ეგვიპტეში იქნება რა? Ну, сначала ეგვიპტეში იქნება ნილოსის წყლის სისხლად გადაქცევა. Да წმინდა წერილში წერია, რომ ქურუმებაც იგივე გააკეთეს. მე დეტალებს შემდეგ ლექციაზე ახლა მაგალითისთვის მინდა ეს. სინამდვილეში ქურუმებმა წყალი სისხლად გადააქციეს. წყალი გააცდლეს. ანუ წყალი კი არ შეიცვლა, წყალს ბუნება კი არ შეეცვლა, ფერი შეეცვლა, გარეგნობა შეეცვლა, წყალი წყლად დარჩა. ნახეთ. აცხოვარი ვახტეს სასწაულს. წყლები გადააქცია ხვიოთ, ხო? რა არის ეს ასო? წყალს ღვიძის გებო კი არ მიეცა. არა, თვისობრივად გამოცვლა მოხდა. თვისობრივი გამოცვლა მოხდა. აი მაგალითად არის ერთი ასეთი სასაუბრო. საჟილებში იქნება ეს სასაუბრო. ცეცხლოვანი სეტყვა. სეტყვა რა არის? სეტყვა ეს არის წყალი, ხო? გამყარებული წყალი. წყლის თვისებები რა არის? სისვლე, სიმძიმე, სიცივი. ცეცხლე არის სიმშრალე, სიმსუბუქე, სიმშრალე, სიმხურვალე. ანუ ნახეთ, ცეცხლოვან სიტყვაში გაგვაქვს სიმძიმე და სიმსუბუქე გვაქვს ერთად. რომ შეგიძლია წარმოიდგინოს სიმძიმე და სიმსუბუქე ერთად იყოს. სისულე და სიმშრალე გვაქვს ერთად. სიცივე და სიმხურვალე გვაქვს ერთად. აი რანაირად შეიძლება ეს ყველაფერი არ შეიძლება. მაგრამ თუ არის ეს არის სასწაული. ანუ ბუნებითი თვისებები, ბუნებითი კანონია მოშლილი. აი, მე ამ ინდახა შორს წავიდე, მაგრამ გრიგოლ ნოსელიცაც საუბრობს, გახსოვთ ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრეთ, სან პავლოს შექმნის შესახებ ვისაუბრეთ, მე მაქსიმ აბსალებელსაც აგეს ლოგოსების მოძღვრების შესახებ წაღებული, რომ გრიგოლ ნოსელი საუბრობს იმასთან დაკავშირებით, საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ სან პავლოს შექმნას უძვის აი ამ ლოგოსების, ანუ თვისებების, ანუ პოტენციების შექმნა. მაის სიმშრალე, სიმხურვალე, სიცივე, სინოტივე, სიშორე, სიახლოვე, ეს ყველაფერი დაასაზრა, პრინციპები დაასაზრა ხმერთმა და შემდგომ მათი შეერთებით მოხდა მატერიალური სამყაროს წარმოქმნა. აი, სასწაულზე სასაუბროთ, რეგულაციულ საუბროს ვარ თამაზე. მან რომელმაც თქვა, რომ ეს პრინციპები ერთად იყოს, ეს ერთად იყოს და ეს ერთად იყოს, მასვე შეუძლია ეს პრინციპები, სხვადასხვა ადგილად ჩადებული პრინციპები ამოიღოს და სხვა რეალობა, სხვა სიახლე შემოგთავაზოს. ამიტომ სასწაული ეს არის ის, სადაც მეცნება ვერწდება, ანუ სადაც ბუნების კანონები როგორია. ნიში კი არის ის, სადაც ბუნების კანონები შერჩუნებულია, მაგრამ საფრთხე ხელი იხილება. რა მოხდა? მეგობრებო, ეს კვერთხი, რომელიც დააგდო მოსე. ეს კვერთხი თვისობრივად, რომელიც გამხმარი რაღაცა ტოტის ნაწილია, ცოცხალ ბიოლოგიურ არსებად გადაიქცა. იმ დროს, ოდესაც რა გააკეთეს ქურუმებმა? იცი თქვენ ეგვიპტელს აქვთ კვერთხი, მოკლე კვერთხები. მოკლე კვერთხები ვაი ფარაონის ასე გამოისახება, ხო? მოკლე კვერთხი, ხო? მოყალიბულით. აი არის საზრი იმასთან დაკავშირებით, რომ რა გააკეთეს იმასთან კურუმება. იცი თქვენ არის ასეთი შელოცვა, თხევალ დღესაც გამოიყერება, სადაც ხდება გველების გახევება და კიპნოსებას. და აი ეს გახევებული გველები შეფერილობით კურუმთა იმისა, რა ქვია, კვერთხისა. აი ეს გახევებული გველები მოისროლეს
იმგვარ სოდნა რომ შეეხები, ანუ სამი დავარდება, ეგრევე რაზე მოდის და ანუ ეს გახევებული გველები ვითომ კვერთხები, ანუ სასწაული კი არ მოხდა რა, გრიგოლ ნოსელის ტერმინი. შექმნეს რა ილუზია. აი სასწაულის ანტი ესე ქვია, ფაქტი არის ილუზია. შექმნილი ილუზია, ამიტომ ეკლესია ყოველთვის არის დარაჯებული, რომ ილუზიის ტყვე არ გახდეს ადამიანი. ნამდვილ სასწაულს აქვს სხვანიშნები და ილუზიის ტყვე არ გახდეს ადამიანი. ჩვენ კი ქრისტიანები გვაქვს ძალიან საინტერესო, რომ ნამდვილი სასწაული, ჩვენ ნამდვილი გამოცხადება გვაქვს წმინდა წერილში და ევქარისტიაში და სხვა გამოცხადებას ქრისტიანი უბრალოდ არ ეძებს და აღარ იმარჯვება. ყველაფერი გითხრა ქრისტიანს, ყველაფერი გვაჩვენა ქრისტიანს. შესაბამისად, აი ეს გველად ქცევა არის ის რომ სიბზნის სიმბოლოა ეს თქვენ გველი და ფარაონს ელემენტარული დასკვნა უნდა გაეკეთებინა. რომ ეს ღმერთ რომელიც მათი სახელით ეს მოხდა. სუსტი კი არა. ერთადერთი კი არა. ყოველ შემთხვევაში ჩემ ღმერთზე ძლიერია. ჩემი ღმერთის სიბზნე შეჭამა მოსეს ღმერთის სიბზნე. აი ამ დასკვნამდე არ მივაის. სწორედ ამის გამო დაიწყება ის საჯელები, რომელიც საჯელების შესახებაც შემდეგში ვილაპარაკებ.